წინა გადაცემაში გვინდოდა რომ გაგეხადა და გვეჭი. ისთან გავიხდით. ჩემთან გაიხადე შეშ. დიდი მარტო ვანახე. გავიხადე. რა უცნაური რაღაც ველოდებოდი კითხებს ამისვამდა, პროსტა დალევამი რა კაია რა. თომა გაიყვანე გადარჩენილია. თომა გაიყვანე გადარჩენილია. ბიჭები მოიყვანეთ გადარჩენილი. 2016 წელს მოწერილი მესიჯი გახსნები? არ მიგვისურია. რა უპასუხე გავხსენ. არა. რა ღოვლა მეპასუხო, ხდარია მე. მე მგონია რომ საუკეთესო თამაში იყო რაც თუ ოდესმე ადამიანს უთამაშია კაცობრიობის თემოლიკა მოდის თამაში. არნობა მიყვარხარ. ჩვენ მგონია რომ ეს რასაც ვლაპარაკობთ არ იწერება. ქონდა გარეკილი ბავშვობიდან აი ეს ჩემ ეხლა რო ჩახვიდე რუსთავში. ახალთეგე ვარ. ძალიან კაი გადაცემა. სულ დამიძახით. შენ ძოვას ისაუბრ მართლა მაგარი გადაცემაა. ბიჭო. ისი რა ნაჭამი მივდივა. პოლოსაზე უნდა ეთქვა. ჩაკაპე. რესტორან აფხაზეთში ვარ, ძვირფასო მეგობრებო, ტრადიციულად კოსმონავტების 2 ნომერში თქვენთვის საყვარელი და სასურველი გივი პაპავა, შოთიკო ნოზაძე და აი ეს დამპალი, მოდი აქ. მოდი. სტუმარი შემოგვიერთა. აი ეს სტუმარი, რომელიც აგვიანეს ბექა მახაჭაძე. მოკლედ იდეალური გარემოა, იდეალური ამინდი და სალევად ბიჭები მზადვარ, სტუმარიც უკვე მოვიდა და წავარ და მიუსხებით მაგარი ჯიგვილად ბიჭები. აბა რა, ბიჭები. როგორ ხარ იქ გეტყვით და ის მეოთხე იქ გველოდება დაბლა. რა ვახარ, მახო. აი ეს სადა ხარ ბიჭო, ამდენი ხარ. და მოკლედ ასეთი ძვირფასი და გამგემრიელი და მაგარი სტუმრები ყავს ბექა მახაჭაძე და თემონ იქაბაძე, რომლებიც ძალიან დიდი ხანია არ გვინახავს, შევიკრიბეთ და ერთად მოვიხენთ და დღეს მაგარ დროს გავატარებთ რა. რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია, უნდა დავლიოთ მეგობრებო რა. მოგესალმებით, კეთილი იყო ჩვენი ფეხი. ხარია თქვენი დანახვა ყოველთვის. დიდი ხანია ბექუშ არ შევხვედრიოთ არც ჩვენ ესე ერთად და თან გადაცემა დაიწყეთ, წარმატებებს გისურვებთ, თან შევიკრიბეთ. რაჯობია მაგას. და ასევე თქვენ წინა გადაცემებს ჩვენს დაუბრეთ. ხო. თქვენ წინა გადაცემებს უყურეთ და მინდა რომ მეგობრებო პირველი გადაცემის ბოლო მომენტზე გადაახვიოთ და მიზუმოთ, აი უკვე გარეთგანან და გივი პაპაოს სახეზე რომ მიზუმოთ ბოლო 1 წუთი. პირველი გადაცემის ბოლო 1 წუთი. ორი ერთგული მაყურებელია. და წამყვანობას ჩალიჩოს. ბოლომდე უყურე. ეგ არის აი პირი რო არის მორჩილება მეგობრებო და ბოლო 1 წუთი უყურეთ მიზუმოთ. ხო და ეხლა აი კარგად საუბრობთ, ცოტა აი ბოლოსკენ როგორ იქნები, მაგრამ აინტერესებს. იმიტომ რომ შეიძლება მე შენზე მოზუმო. ჩემი დათრობა ამ სუფრაზე დავასრულეთ. მე თემოს სახე მოზუმოთ კარგად. ჩემი დათრობა მე მაგარი გადაცემა გვაქვს, იცი, кейფობთ, სვავთ, ჭამთ, რაც გინდათ, ყველაფერი ძალიან გემრიელია. ჩოთას დამეთანხმება ამ ყველაფერს და ბოლოს მიდიხარ ისე რომ არიხდი. ვა, არიხდი. გადახტილია უკვე რა, ხო? იდეალური გადახტილი. ხო, გადახტილი. კი, აბა რა. მე დალევის ან მე გადავიხდი. მე დალევის გამოცდილება მაქვს. თქვენ პირველ სტუმრებთან ვიყავი 3-ჯერ ვარ ნაყოფი და 3-ჯერ ჩემი ფეხით გამოვედი რატისბარდან ასე რომ ვერ ახლა მესამედ ხარ აქ? არა, აქ არ აქვს პირველად, მაგრამ იქ ვარ 3-ჯერ. ხო და მე ერთხელ საბასთან ერთად ვიყავ რა. დალევის ამბავში გამოსტილია. ხო, სადაც დასალევია ყველგან მიდიხარ. იცის კამერებთან როგორ უნდა დავლიოთ. დავლიოთ ერთი დავლიოთ, რაღაცა პირი გავისველოთ, მოხურდეთ. ბექა ისე დაგჭა, რაღაცა არ მკითხეთ. ხო, რაღაც კითხეთ რა, მარტო კაი. აქა ვარ და შემგვითხარი როგორ ბექა, ჭარელი ბიჭია გაგვიგებს. კარგად ვარ, ძალიან კარგად ვარ. ოჯახიც კარგად ყავს. და რავი, რა გაინტერესებს სხვა. ტრადიციულად არის გივი, თამა და სუფრის ყველა სუფრა, რამდენი გადაცემა ჩაიწერა ყველა გადაცემაში, ყველა სუფრაზე არის გივი, თამადა და დღესაც არ დავარღვევთ ამ ტრადიციას და დღეს გვაქეიფებს გივი პაპავა რა. თომას არ. თავადას გაუმარჯოს. იცის გვარო თავისუფალი სუფრა გვაქვს და შეგვიძლია რომ შეკე შენზეა დამოკიდებული მე მაგას როგორ წაიყვაც. ძალიან ისე ვარ. ჩვენ შეკრებას გავუმარჯოს და გივი გავუმარჯოს. მე თუ ვარ თამადა პირველ საათზე რომ შენ რატო ამბობ შენ? შენ სამიზელოსო. ნახე წესი. ლოცავ გივი პაპაოს. სად თამადობდა ეს ვაფშე? გივი პაპაოს გაუმარჯოს მეგობრებო, გივი პაპაოს მართლაც ადამიანია აი რაღაც კოლექცია, ადამიანი პოზიტივი, ადამიანი აი შენტევი, მაგარი ადამიანი წარმატებულად წაგიყვანოს ეს უფრო მაგარია. აგიმარჯოს კი. რაო. თან სწავლობს რა იგე? არ გივი ლეგენდა ხო აღიაროთ. თან სწავლობს რა, ამასობაში დაიხვეწა იქ გეგე სულხანიშვილი ვანახეთ, იქ შვარდაი ბიჭი და ვანახეთ და ხო გაიგე. ხო და აი ნელა გამოვიდა ვანახეთ. მოკეიფე კაცებში გამოვიდა თორე რავი ეხა. ხო და შორის მაგ გადაცემაში ბექუში შარში გამაბეს. და გამაშარჟეს, მირეკავს
ფარულ კამერაში ხო, გაიხდი. გეგე სულხანიშვილმა და რაღაც გადაობები გამაბეს, მაგრამ მე რომ დავინახე ეს, რომ უკვე მივხვდი რომ გადაობაში ვიყავი და პეტლიჩკა გაიგო. მე ავყევი, პეტლიჩკამ უნდა დაგწოთ. შოთა ეს ნიჭიერი ხალხი არ დავლოცოთ? უნდა დავალოცო გიმია. რომ მოვიდნენ აი ასე კარგად და დაგვაფასეს, ვიცი რომ მე ორივე ძალიან ბიჭებო, ტიპად და ორივე ძალიან. თემო ვიცით რომ პარიზი fashion week-ზე ხო, მივიმგზავრე. პარიზი fashion week-ზე მივიმგზავრება კი 20-ში, თავის დაბადების დღეა. ხან წინასწარ მივუწევ დაბადების დღეს. ვიცით რომ ფარცხანაკანებში ახლა თბილისში მოკლედ და ხო, ეგა გადარბენებზეა, ბეკას ბეკარიონი. შენ ალბათ ხვდები ახლა ვინც უნდა მომიგითხო პარიზში. ყველაზე დიდი სიყვარულით. ბლეზმატოიდი? აბა? ჟან რენო. ჟან რენო, გასაგებია. ჟან რენოს მოგ. კარგი მარჯვეთ ბიჭებო. ხარეთ ბედნიერად წარმატებულები ყოფილიყავით და რავი რა მიზნების რაღაცები ბეკაში ვიდეოები დაგედოს 5 წიანი გაიხარეთ და რავი მე შოთა თომაც აქა და ყველა თომას ყველა ვიცნობთ. თომა ლეგენდა. ბეკას გაუმარჯოს და თემოს გაუმარჯოს. მადლობა მინდა გითხრათ რომ აქ ხარ ჩვენ გვერდზე ხარ და ერთად ავატარებ საღამოს პირველ რიგში და მე კიდე წარმატებები და წარმატებები გასაგებია. მადლობა დღეგრძელობისთვის. გენაცვალა. შოთექს. ივი. მოგეთ ასე ვიტყვი რა, ამ სფეროში, ვიცი რამდენი წელიც ვარ. ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი შემხედრია რა. სცენარისტიც, მსახიობის ორივე ერთად. ხო და ერთ-ერთი ვისაც მოვიაზრებ ნიჭიერებაში, თქვენ ხართ ძმებო. შენც მოვიდა კიდე ბევრია ესეთი ადამიანი და მოდი ყველას ერთად გაგვიმარჯოს რა. გაგვიმარჯოს, მადლობას გეტყვით და ასე ვიტყვი რომ თქვენ უფრო old თაობა ხართ, იმიტომ რომ მე და გივი თქვენ რომ ჩანდით, თქვენს რაღაცეებზე და სკეჩებზე და ამბებზე და სერიალებზე ვიზრდებოდით და მე ეხლა ისე გავიდათ რომ ეს სუფრაზებზე ვართ, რაღაცაც ვაკაცობა გვაკავშირებს და მაგრამ ასე რა უცნაური რაღაც ველოდებოდი კითხებს ამისვამ და აპროცენტ გადავამოდი აი აქ კითხვა პასუხის რეჟიმი რაღაცა აი მოდი ეს მარტივად აგიხსნით. ნახე, ხდიდი ხანი ხო არ ერთმანეთ ხო არ ყავს ნანახი. ხო. ხო შევხვდით ეს. მაგისტრის კეთდება ეს. ხო და აი ვილაპარაკოთ და ვიქეიფოთ მეტი არაფერი. აი პრობლემა არა აქვს. არა, მაგისტრის არ. უბრალოდ იცი რა არის? მაგისტრის მე და გეგე რო შევხვდით და დიდი ხანი აყვავდა ერთმანეთ მე და გეგეს ნანახი და ბოლოს დაგვაჯახეს. მე პრობლემა არ მაქვს. მე და გეგე საერთოდ არ ყავს ერთმანეთ ნანახი. მოდი ხა ერთი გადაცემა მე და გეგე შეგახაზეთი გვამეგობრებს, უფრო ახლოს გვაკავშირებს ერთმანეთთან და გვაქეიფებს და ძალიან გემრიელია ყველაფერი. ეხლა ეს არის მიზეზი. თქვენი კიდე მოგიწოდებთ თუ გინდათ თქვენი გადაცემა უფრო მოიხოდოს TikTok-ზეც უნდა დადოთ რაღაც. ეხლა ტექსტ ვიტყვი და ვინც იყურებთ დაადეთ სევდიანი მუსიკა და რაღაცები ხო თქვენ ხო თქვით ხო რა ვიგეიბოთ ახლა მე რა სახში მე არავინ არ მეგოდება მოკითხავ მე არ ამყავს შეყვარებული მე არ მყავს ცოლი მე არ მყავს მარტო ცხოვრება წელია ნუ რავი თქვენ წახვალთ ვიც მუსიკა ადევს ამასე თქვენ წახვალთ ცოლი შვილები ნუ ხო ხდება მე მარტო ნალში ნუ ხო კარგი გააგრძელი всё აი ამას დაადეთ ეხა ამონაკვეთს არა მართლა აგვიჩუყე გული არა ეს სპეციალურად რეიტინგისთვის დაადეთ ამას პარალელურადედო ჩემთან ის სპეციალურად მუსიკა დაადეთ მართლა გულისმეტა თქვა მე ხო რა იყო რა მუსიკას დაადეთ ის მუსიკა დაადეთ და და დანდელიონს ეხა მაგაც კაი შეხოთე მოდი ეხა ვინ როგორ გავიჩანეთ ერთმანეთ ეგეთი ამბავი დავაი კარგი ეს როგორ გავიცანეთ მე შოთა თქვენ გავიცანეთ როგორ აი თქვენ როგორ გავიჩანეთ საძელოს ველოდები და მე კაი ხო მე სატექცო კიდე რომ დავლიოთ ხო? კი, აუცილებელი. შემათ რო არა და წყალი მეგონა არა უშვებს, კაი, დავაი. კი. აი, ნახე, რას ნიშნავს ისეთი თამადა რო ხარო, აი ყველაფერზე ყურადღებას ამახვილებ და რაღაცა რა. თემა ხო თქვა, ანუ ამ სადღეგრძელოს მე ხო უნდა ვისაუბროთ თემაზე, როგორ გავიცანეს ერთმანეთს. თომა მაიღო მონიტორი მეგონა ალომბარდედო რა გადავა. ეს ისე მიქონა რა. არა, შეიძლება დაალომბარდეს, იმიტომ რომ ამ სუფრის გადასახადია. იუმორს გაუმარჯოს და მართლა მაგარი რაღაცა, იმიტომ რომ ხა ხანდახან მარტო როცა ვცხოვრ, ბევრი ფიქრი მიწევს და ისე რამდენი ადამიანი ყავს გახალისებულია რა, რომ დაუფრით მართლა გადავის გარშე რო თქვა, ეგ მაგარი გზნობა რომ ვიღაცა ერთხელ აი რაღაცა 400 ბევრს ხო უთქვამს, ისედაც 400-ზე ვიყავი რაღაცა. მართლა მაგარი რაღაცაა, შეიძლება იმდენი რაღაცა ფინანსური საშუალება არ გვაქვს, რომ სხვებს რაღაცა დავეხმართ რაღაც, მაგრამ ეგეც ხო დახმარება და მაგრა ასწორებს და მაგრა ვამაყობ ამ ყველაფრით ასწორებს. ბიჭო, აბა რა არის? მაგარი რაღაცა. შენ გამოდიხარ ძმაო, შრომობ იმისთვის, რომ ვიღაცა გააღილო, გააცინო. ბევრს უეცინება, ეგ არის დაფასება მაგარია და მე ბევრი, ხო, მე ბევრი დიდი შრომაა დებს უკანა, მაგას ეგ არის. იუმორს და იმ ადამიანებს გაუმარჯოს, ვისაც იუმორი ესმის და გაუმარჯოს იუმორს. გაუმარჯოს იუმორს. გაუმარჯოს. გაუმარჯოს.
ხაჭაპური ჭამეთ ბიჭო, ხაჭაპური გივი. ძალიან მაგარია. თქვენი გადაცემის პროდიუსერი თომას საეჭოდ ესაუბრება ოპერატორს და მიგება ეს რასაც ვლაპარაკობთ არ იწერება. და ხომ არ გადავამოწმოთ მოიცა? არა, კიო, იწერება. ამას არავინ არ ამონტაჟებს, ხო პირდაპირ უშვებს, ხო? ეს ლაივია. დავა მოყევი ხა შოშოთა როგორ გაიწერა ვიქამა ხაჭაპზე წვიმიან ამიჩი. მოდი ახლა მე გაგიცანით იმ სამსახურში ყველა ერთად. აბა თუ გახსოვს პირველად როდის ნახე დავა თუ მაგარი. როდის გნახე? იმას რო თამაშობდით კავეის. მასანკას მაშინ გნახე. ტელევიზიაში როდის ნახე? აუ რიცხვი გითხრა? მაგარამას მოყვება. მე რიცხვი და ის საათ 2013 წელია. რიცხვი მე მახსოვს 24 იანვარი. არა, ეგ მეორე ნახე. მე გერო ძველ დროს 2013 წელი გადაცემა მოიგეში ვართ მე და ჩემი პარტნიორი დავით ჯანელიძე, დავითს მოვიკითხავ და კარგად წიწვი ბიჭი რო იყავი. მე და წიწვი ბიჭი და კარგად გამოვედით რაღაცა და მე კლუბ შოუ იყო კომედი არახს. და კლუბ შოუს შესარჩევზე დაგვიბარეს ამბავი და მივედით ახლა ნერვიულობთ, იმიტომ რომ ღვხვდები და მახაც შევკავდი მანამდე კავეეს რა ნახე. და მახაჭა ძალიან ისეთი როგორც კი შევედით, აღა ირე მოვიდა და ნივრულად რაღაცა ძალიან დიდი მუხტი მოგცა და მე თუ გახსოვს შევედით კომედის ოთახში და მე და ჩემო პარტნიორმა ყველას ვაფშე ვინც იყავით იქ წაგიკითხეთ ხუმრობები და ისევ ნერვიულობდი რომ ერთი სული მქონდა რომ მახაჭა ჟიურიში ხო? არა, ჟიური არ იყო, პროსტა ყველა ვანახეთ, მაგრამ ნერვიულობდი რომ ყველა იმ ტიპთან, მაგრამ მახაჭა იყო ის ტიპი რომ ძალიან ისე მოვიდა თბილად ეგრევე. მახაჭა ზოგადად ეგ ტიპია. მახაჭა მაგარი კაცია. თქვენ გაიხარეთ ბიჭო. ხო და ეხლა ვიტყვი გივის და განათლებული და ეხლა ვყვები მეგობრო კარგი აღზრდილი შვილი. ექსკლუზიურ კადრებს კი არ გაიხარეთ. ექსკლუზივი ინფორმაცია როგორ გავიცანი გივი პაპავა. მე და გივი პაპავა დიდი ხანია მოვდივართ, ახლა წყვილად ჩამოყალიბდით, წვაზე ამას ვნახულობ თემოსა და მე ვნახულობ გივისა და 2012 წელი კავენის თამაშობ ფარცხნაყანების გუნდში და ზაზალე ჯავა მიშვიათი მელებ კავენის გუნდის იშვიათი მელების დაფუძნებელმა წამომიყვანა მის გუნდში. დაფუძნებელ. და მიკიდებით ახლა სხვადასხვა ლოკაციებიდან მოყავს და მე ახლა მე ქუთაისში ვარ და ამბობს ახლა ხონში თამაშო და გივი. ახლა მოდისო მაგარი აროჩეო პატარა იპოლიტე. აი მაგარი ხონის დარბაზებსო აპოფსო ისე ამბობს რა ჭინკა იძახის ხო ჭინკა მაგარიაო იძახის ახლა ჩვენს გვაინტერესებს ახლა ყველა ვინა ასე დარბაზებს აპოფს და მაგარი იღება ხა მარშრუტკას მოყარათ რაღაც ხამო და იღება კარები ჩამოდის აწიც ჩავიდა და ლიმუზინით რომ ჩამოდის ძალიან დაბალი ადამიანი თმა გადაპარსული აქვს და ხელი აქვს თაბაშირში ხო და ანუ ვერ წარმოვიდგინე. არ გაგეცინა და ეგრე. ხო, ვერ მივიღე, შემეცოდა, რაღაცილებში რო ეს პერსონაჟია იმას გავხო. ხო, რაღაცა შემეცოდა, რაღაცა ყოველ 5 წუთში ნემსიკეთებს ხელში და რაღაცეები და მაგრამ თურმე ბიჭო ნიჭისად იმალება თუ ტიპა ვაფშე დარბაზი გადააყო. ტიპა ნიჭს თაბაშირი. ბიჭო, არა. არა, ძალიან ნიჭიერ, გივი ნიჭიერა, გივის სამსახიობო გამოცდილებაც აქვს. მე მის შენ სპექტაკლზეც ვარ ნამყოფი. მოდი გივი, წვაც ხო ვერ მომაწვა. არა, ეგ ჩემთვის არის. მე მოვყევი, მახაჭას გაცნობა მოვყევი, გივის გაცნობა. არა, რატომ მქონდა იცი ხელი შეხვეული? სანამ ჩავიდობი. მიჩხუბე. არა, კი არ მიჩხუბია ბიჭო, ხო იცი რომ ეხა ხონში რო ვიყავი და რაღაცა რომ კავენის გუნდში ამიყვანეს და ერთ კვირაში უნდა მივიდე რეპეტიციაზე რა და ხონი დაწავედი ქუთაისში ახლების აყიდნად. ხო იცი რაღაცა რომ მიდიხარ და ახლები უნდა იყიდო რა, საგარეო ტანსაცმელი. საგარეო ტანსაცმელი რა, მარკა მოუხსნელი ჯინსები და რაღაცა და ჩემი ბედის რა ვთქვი რომ ქუთაისში ვიყიდე ეს ახლები, ტანსაცმელები და ნუ ქუთაისიდან ხონის მიმართულებით რომ მივიდიოდი, მოვყევი ავარიაში. ნუ ლავიც ახლობით? ახლა ხოც მეცვა მარკიანად მოვყევი ავარიაში და ხელი შეხვდა, მაგრამ აი რას ნიშნავს საქმის სიყვარული. ხელი მოტეხილი მქონდა ლავიწის ზვალი და მაინც ჩავედი. ხო მახსოვს რაღაც თამაში გამაყუჩებელი გაიგეთ. გამაყუჩებელი გავიკეთე და მაინც ასუხსგებლიანი ვარ. ეს ხომ თავიდან ყველაზარს პასუხობ არც და კიდე ხა ეს ვიზეუმი გუში წირო მესენჯერზე მოგწერე და დღესაც დაუსინავი ვარ. მე მაგ 24 დღე რეკორდი 24 დღის მე მივიღე რაღაცა. მოგწერა? არა ბიჭო მეც ვარ ერთი 2016 წელს მოწერილი მესიჯი გახსენი? არ მიყვეს. და რა უპასუხე გავხსენ? არა. რა ყოლა მეპასუხო, დარია მეგო. 2016-ში იყო მოწერილი რაღაცა. ჩვენ რომ გავიცანით ეს 2019-ში რომ მოვიდა ტელევიზიაში და დადიოდა ეს. ხო. ну ეგრევე ეტყობა რომ თავში ავარდენ ტიპი იყო და მე და გივემ დავაკაჩავეთ მე იქ. მაგარი მოხდა. ძალიან ცუდად გაილახა ურეკში. ურეკში დავიყვანე აღთქმის ხოლმე გავლახავ და ქალაგარეთ გამოვყავით გასალაღა და იქ როლა. და იმის მერე მეგობრო ცოტა მოვიდა ხო მოვიდა რა. მაგის მერე ზედა კონტაქტური გახდა. შენი აზრით ახლა მოდი სიმართლე. ახლა ვისრულებ. მოდი არ გისურვებ მართლა.
მართლა მაინტერესებს. მე კიდე ჩემის თავისდება გითხრა. კაი ხო მითხარ. ჩვენზე? ესენი ვინ არიან? ბაგაბალი ღობები ყავთ ხო? შენ სერიალიდან მოხვედი? ხო, ესენი ვინ არიან მეთქი? პირველი აი ეს გივი და სიკვდილები და ვინ არიან? სიკვდილები არიან? სიტუაცია სამუშაო პროცესს რო შეხედე, აი ფიქრე. ბიჭო, რა ვიფიქრე მე ძალიან განსხვავებულ სიტუაციაში შემოვედი რა. იქ პირდაპირ სცენარს გაძლევდნენ, სწავლობდი რაღაცა. მაგახარ ერთ დღეს რო ქეთი დედარიანი გიწერს და მე გივი პაპა სცენარს რაღაცას ლამაზად ვერ ვიხარდება. არა, ლეგენდა ხარ ბიჭო. ჩემ საქმეში შეიძლება მე ლეგენდა შეიძლება იუმორში ამას ქეთი უწევთ დედარიანი სცენარს მადლობა უნდა გითხრათ. ისე ხო? აბა რა მაგრები ვარ თუ აი ესე ეგ მართალი. აბა რა ჩვენი პირველი სკეჩი გახსოვს რომელი იყო აი შეთარო იყო. აბა რომელი? ჩვენ რო ვიყავთ ასტერიქსი და ობელიქსი და გლადიატორი რო იყო ძალიან სულ. აი მანდიდან დაიწყო ჩემი აღზევი. არა, შენი აღზევება იყო ინდურში მართლა მაგარი იყო. მე მას რო აკეთებდა. ბოროტ პერსონაჟი ის მართლა გადაობა იყო, ვისაც არ გინახავ ჩაწერეთ ბოლივუდი. არა, ეგ სკეჩი ჩემთვის ერთ-ერთი საყვარელი სკეჩია. ხო მე გადაობდი ხოლმე მაგ ინდურებზე და კარგი მართულება. მოდი ბეკასაც მოუსწავლ. მოდი ბეკას გავუმარჯვე. რაღაც დაგვეჩაქრა. აუ ხო რატო ძმაო მე გისმენ რა. რა არა გვესმის შენი. ვაფშე ისე უცხბად გააკეთეს ეს ყველაფერი. მე სიტყვა ვერ ავთქვი ვერაფერი. ვერც ბექა. ხო და თქვი არა, ხო და კარ გაუმარჯვეს ბაზარი არა. არა, ბეკას გავუმარჯვეს. შოთა ყვებოდა თავისი პირველი მოსვლის ამბავი. ხო და არ მაცადა მე არა უშავს კაცო. ბეკა ხო დავულოცე თუ არა? ბეკა არ დაგულოცე. კი, ერთად დავიღოს. ბიჭო, ცალკე ბეკუშა? ცალკე ბეკას დავლები, ამას თავის პრობლემები რა მოდის ზოგადად. თავის პრობლემები თავის ძინვაში არა. ბეკუში შენ გაგიმარჯვე, ჩემი ძმა ხარ, მიყვარ ხარ, გაფასებ და ყველაფერი საუკეთესოს იმსახურებ ჩემო ძმაო და შენთან ერთად შენს ლეგენდარულ ხუმრობას ძალიან სწრაფი სექსპა ტელეფონოს გაუმარჯვეს. ალო, აი ეს. მართლა მაგარი გაუმარჯვეს. არა, ხაჭას მინიატურები. თამაში გააცენა მოიგე იმე. მე ხაჭამ ხო მინიატურებით გავიცანი. ხაჭა გააცენა და მოიგე. ზოგადად ყველას ეგრე ვხვდები ხოლმე რა. რაღაცა მინიატურებს ვიკეთებ ეგრევე, ხო ბეკა? ეგრევე მინიატური. მან დაგინახე პირველად და მე მქონდა ბედნიერება რომ პირადად გამეცადი ჩემო. ბიჭო, უფრო ბევრი ისაუბრეთ, რაღაცა. ხო, მესმის, ბექუში ხდება. ჩემზე ისაუბრეთ ბევრი. გაუმარჯვეს ბეკას. ერთად გაგვიმარჯვეს. მადლობა. კაი გადაცემა. ბეკა. დალევა ჭამა. დალევა ჭამა. ფერთული კითხვები, სხვა? არაფერი. აი ხა მე დავიწყოთ ეს. თქვენ ანუ ჩაწერის ემზადებით რამე სამზად, ანუ ბიჭო ეს ხوار გავაკეთოთ ეს ანუ მე ვერ ვხედავ აი ეს არა. პროსტა მე დავინახე რომ თომამ ორ-ორი შოლტი გადაარტყა ორივეს რომ აი ხოძე იყვნენ რა. არა. ამ გადაცემას პროდიუსერის რო ყავს. კი, პროდიუსერი ყავს კი რა, აი ნახე როგორ თვალები დიყო. გადამღები ჯგუფი. ანუ ძალიან ბევრი რაღაცა კეთება კადრს მიღმა რა. რა, ლეგენდარული რაღაცები. ხო და ეს არის პროსტა ზიან. ჭამა მინდივარ მე რა მარტო. არ მაძლევ ერთ სადიოს უფრო ჯერ თუ მე. დალი ეკაც ბიჭებო. ბიჭო ძალიან გემრიელი ცედა არიან. არა, ჭამე მეც გასწონა. მე მეძლევ ახლა შანსი რომ ბევრჯერ მithქვამს ეს, მაგრამ ახლა უკვე სატელევიზიო ეთერში გავაკეთო, ნუ საიუთუბო ეთერში მე მემიდა ლიონელ მესის ადრინდელ რო დავლიო. ადამიანი რომელიც არის ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის მილიონობით ადამიანის სტიმული, მე ბევრი რთული მაშინ ფერზე წავედი. არა, ბევრი რთული მომენტი გადამატანია ლიონელ მესის. მაშინ ყველამ ჩვენ ჭიქაში არ თქვა უნდა თქვენ თველი საფრთხეზე თქვენ ფეხბურთელი თქვით თუ გინდა. არა მართლა ყველა მესის ვიტყვი ჩემთვის ლიონელ მესი არის მართლა, იმიტომ რომ რაღაცა ადამიანობის მაგალითიც, სპორტსმენობის მაგალითი, ბევრი რთული მომენტი გადამატანა, რომ ვიცოდი რომ საღამოს მესის თამაში უყურებდი ის 2 საათი ძალიან ბედნიერი ვიყავი ლიონელ მესის გამომარჯვოს. გუშინ 1-0 წააგო, მაგრამ არა უშავს გამეორებით მატჩია მალევე და მოიგებს და 2026 წელს ვუსურვებ რომ მინიმუმ ნახევარფინალში გავიდეს და აქედან მოგმართავ ლიონელ მესი. ხო ვითომ გადაობა, მაგრამ მე მაინც გნახავ რომ ეს დაიმახსოვრე. Te amo Leo, del Star Liga, de la Barcelona, de la Juan. Წარმატებული ლიონელ მესის გაუმარჯვეს და რა ვიცი. მე მგონი აქ ვიცვა, ახლა 1-15 ადამიანი ვართ ლიონელ მესის თამაშით ერთხელ მაინც ექნება ყველას სიამოვნება მიღებული. ერთხელ მაინც. სანამ წამოვიდა ყველას. არა, უდაოდ კაი ფეხბურთელია. ბაზარი არა. მე პირველად მომეცა ეს საშუალება, მადლობა თქვენს გადაცემას, დაალაიქეთ ეს ვიდეო და ლიონელ მესის კომენტარებმა დააკომენტეთ. აი, გაგიჟებული უყვარდეს, არ ვიცი. მე მინდა ჩვენი სპორტსმენები დავულოცო. აზია საუბარი არ იმათი თავადობით. არ შეგედავდა. მე გეტყვი ხა, აი ის არის ის თამა რაღაცა. ისე არის. რონალდო განძი, მესი ბანძი, ან მესი ბანძი, რონალდო ანუ. ხო, შენაირმა ბავშვებმა მოიფიქრეს ეს. არ მე რომ ყოველთვის რონალდოს ვაფასებ და არის უმაგრესი ფეხბურთელი. რონალდო არის პენალდო. ხო და ნაირად ამ ჩვენ ბიჭებს გაუმარჯვეს, ჩვენ სპორტსმენებს გაუმარჯვეს, ჩვენ საქართველოს ნაკრებს გაუმარჯვეს და ვინც საქართველოს სახელით ოდესმე წარმატებას მიაღწევს, ყველას
გაუმარჯოს. კი ბატონო, გაუმარჯოს. მესის თამადობით. მესის თამადობით, იმიტომ რომ მესის ასევე მესის რა თამადობით. ვთქვა მეტია. ბიჭებო, ჩვენ ვიკითხოთ რა მაგას აწყობილი აქვს. და ცხოვრება და ბიჭებს გაუმარჯოს, იმიტომ ყველაზე რომ ჭეშმარიტება შეიძლება. ბოლო ერთ წელში იმ ხელა სიხავლე გვაჩუქე ჩვენო ბიჭებმა, აი რავი ეგეთი თან მართლა ფეხბურთელები ეხლა ნაკრებს ადგილზეში ხო, ნაკრებს არ მესის ადგილზეში. ახლა ისე თქვა რომ ესეც უნდა უთხრა. ხო, დაგეწყო კაი ადამიანი. არა, მაგას ცალკე ვიტყვი მე. მართლა ჩვენ ბიჭებს გაუმარჯოს. პირველ რიგში კარგი ფეხბურთელებმა ბევრთან მეგობრობთ და კარგი ადამიანები არიან, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მოკლედ ვიტყვი, ახლა ბოლოს ვიყავი პარიზში და ხუჩამო პირველი გოლი გაიტანა, მაგ თამაშს დავესწარი და ეგეთი ამაყი, მთელი სტადიონი, პარიზი არის ჩემთვის ბავშვობიდან ისეთი ქალაქი, რა ფილმებში მინახავს და მთელი 80,000 ადამიანი თუ ამდენი ზეთევა რომ ხუჩა სახელს იძახდა, ეგ არის უდიდესი სიამოვნება. არა მარტო ჩემთვის, ყველა ქართველისთვის დარწმუნებული ვარ და ყველა იმ ბიჭებს, ბუდუს, ზუკას, ყველა ჩამოთვალოთ გოჩოლას, აზაროვს, გუგეშაშვილს, ლოჩოშვილს, ლორიას, მამარდაშვილს, ჩაკვეტაძეს, გულიაშვილს, ლობჟანიძეს, ტაბიძეს, დავითაშვილს, ვიცი ერთად ბიჭო ყველა უნდა ვთქვა ეხა. არა, ყველა ვთქვი მგონია რა. ყველა თქვი, ყველა. კეიშვილს, ჩოჩორაშვილს, ჩაკვებ თქვი, კვეკვესკირს, ყავს კიდევ ერთი ძალიან მაგარი კახელი. მე ვარ და ვილი სანიოლს. ვილი სანიოლს და ქოჩორა ვთქვი, კაცო, ქოჩო ვიგამო, ყველა ვთქვი მგონია რა. და საბა საპანაძეს გამომარჯოს, გენაცვალეთ. წარმატება. გაუმარჯოს. მე ვერ გაბურები და რა უნდა დავლევა. ნაკრები და მესი. ჩემ ბრალია თქვი და ამრია რაღაცა დამიწყდა. ბიჭო მესის სადღეგრძელო რავი გაუმარჯოს, მაგრამ რავი მესის სადღეგრძელო თქვა. ბიჭო მე არგენტინელების სადღეგრძელოს ნაპრინციპალ. ახე მესის სადღეგრძელო თქვა. ნაპრინციპალ ვიტყვი სერიოზული ხინჯი მაგ გულში კოლუმბიელი ნაძირავა. იუვენტუსზე მქონდა გარეკილი ბავშვობიდან აი ეს ჩემ ეხლა რო ჩახვიდე რუსთავში. ახალძეგე ვარ. ისე ამბობდა მაგას იტყოდა მე. გავშენდებოდ რომ არა მართლა ეგრე იყო. სულას გავიცებ ეს შენ ამბობ რომ იუვენტუსის გარეკილი ფანი იყავ. თუ გიყვარ სამი ახლანდელი იუვენტუსის ფეხბურთელი ჩამოთვალე და ახლანდელი არა, მუხლებს ვიყავიო. დაგიკოცი. ვიყავიო. ვიყავ. ახლანდელი არა. მე მორეკეს არა, ეხლა შემიძლია სამი ჩამოგითვალო, მაგრამ ახლანდელი არ ვარ, აი ბოლოს უკვე რაც ხვიჩა ნაპოლში გადავიდა და ნაპოლის თამაშები ესე აქტიურად დაიწყო. ხვიჩა ნაპოლიდანაც გადავიდა, ხო, ყველაფერი ჩაიხსნა რა, ჩემ გარშემო მორჩა. დაუძდევ ეხლა ხვიჩა, სადაც ხვიჩას თამაშია, იქ ვარ მეც რა. ჩვენ ხვიჩას აქ დამოკიდე. ნუ მარტო ხვიჩაზე არა მაქვს საუბარი, ჩვენს ნაკრების ფეხბურთელები. ახლა სათხარ. ეხლა აბაზეთში ვარ, ხო. წავიდე. ხო, ეხლა მე მაქვს თამაში. სამი ტურია, მინ სამი ტურის განმავლობაში გამოიწვევს ისე გამარჯვებული. ნახე? მე უსიტყვოდ მიმღერებ რაღაც სიმღერას და მიხვდა რა სიმღერა და მიმღერის. ოკეი? სამ სიმღერებს ხო, ღერს. უსიტყვოდ? ანუ ესე ვიზა, მაგრამ ხმას არ გამომწ. დავა. ანუ მოქმედებით გააკეთე. პირით უნდა პირით უნდა პირის მოქმედები. პირველი ვინც იტყვის ისე გამარჯვებული. სამი და ბოლომდე გასაგებს რას სიმღერა. არის თუ მიხვდები ეგრევე, წავიდე. აბა? ცოტა პირი გააღიშე ჩემო. დავაი. ეხლა ვიტყვი სადავარ სიმღერა 10 წამი თუ ვერ გამოიწვევ. მე დავლევდი თითი სიამოვნებით. ქართულია. რამდენჯერმე ვედრე ხო, მსმენა არა. საერთოდ როგორ როგორ? იტყვის? ეგ არის? 1-0 თემუნი ქაბაძის სასარგებლოდ. რა სიმღერაა? ნინიგო. გააკამპანა. კომილა შენ ზედ. დავა 1-0 წავიდე. შემდეგი. მოიცა? ქართულია? ქართულის ნებე. ოზ რაღაცა. მოიცა თავი. ერთხელ ვაკეთებ. ყმა მითამაშ არა უშ, კაი. საქართველო. საკარტ 1-1. დავა. და ბოლო ეხა ვინც გაიმარჯვა, ან თქვენ იგებთ, ან მე ვიქებ. დავა. მოიცა ქართული უნდა, იმიტომ რომ ხა რატომ მოგაგებიოთ. კაი, დავაი, მოიცა. მაგრამ დალევაც რომ მე ხوار წავაგო. კაი, მოთამაშია. კაი, დავაი. წავიდა. არა, არც ისე ხა რომ აი ბოლო თავიდან?
ბოლოდან წირო ერთ პოლონოტი მაჩვენდა ფინალია ერთ ღერი ვარ და 10-3 გითვლით. აი ის მაინც გითხარი ის ქართული. მოიცა ვიტყვი. ქართულია? თვითონაც არ იცის. კი, ქართული. ქართულია? ქართული, წავიდა. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 ომია მაგრამ ახლოს იყო. მზად ხართ? ახლოს იყო ომზე? ოდნოში გწერდი, გვარაკრეპეტიანო. წაგდ, დავაი დალიეთის კომედი შოუს რა. აი ეს მაუ ისე თამაში იყო პირად მოგებული იმიტომ ქონა. ო გამოვიცნა მე გავლახოთ ეხლა პროსტა. ოდნოში გწერდი მე ომია არა, ვაფშე ოდნო და ომი, ვაფშე რა ხო და ფშოშა. მე მეგონა მაგას ხედავ ომია წაგდ, დალიეთ. ები ზუზუნით მოდია აი ისე ჩემარას ხერი. წავიდა. ძალიან მაგარი თამაში იყო რა. ბედნიერი სახით. წავიდა, დავაი. თან უყარია და ცეკვა. ეგუნა გავაკეთო ჩვენ რა? ეგ შენი აა, დალიე პროსტა კაცო. შეუნა დავლი. ჩვენა დავლიდო შეუნა კაი თამაში იყო რა შოთ. რა ძალამატი რას ვიზახდი ამ მე მგონია რომ საუკეთესო თამაში იყო რაც თუ ოდესმე ადამიანს უთამაშია. ხო კაცობრიობის. თემოლი კაბაძის თამაში არნობა მიყვარხარ. მოქმედებით უნდა მიხვდეთ რა სიმღერა. აი ეს შეხედა უკაია. მოქმედებით. ვა. ხო და მე დავლიოთ მე. მოიცა ერთი წამი. ხო და ეს პარტო პირის მოძრაობით აკეთებდა ცოტა რაღაცები რო ეკა გაიგე უფრო მინიატურებთან კაი უფრო კაია. შეხედე? უკვე მინიატურების თამაშობ? მამა უკვე თამაშობთ? აა, ღვინი დოგეჭიკებით და არა, მაგრამ ახლოს ხარ. ხო მაგას მოკეიფები ჭერ არა, დამისხდამალებინე? არა. სამი დალიე? ვინც არ დალევ ჯოჯოხეთში წავა რა აა, kiss me, არა? კაი, მაშინ. მაშინ შაკირას ნებისმიერ. შასუგა. ღვინო კახურო. ვარშენის მე. ანუ ხე ღვინო ჩემი არ კახურო. ჯობდა, აი ეს. ვარშენის მელი გინტერიღა. ჩემი ხო ჯობდა ზომას გავიცი. ჩემი რეალური მაინც. არა, შენი ჯობდა. დეკამახტას გაუმარჯოს ლეგენდა. ვინო კახურო დაგაფა- მეორე ვარიანტი გადაცემა Smiles. უცხოური? აი მაგალითად Coldplay-ს. უცხოური არა რაფერი. Coldplay-ს მესამე. ცოტა რთული დავალებაა ძალიან რთული დავალებაა და საინტერესოა. რა ხან მე შემოგთავაზეთ, მოდი მე ვიფიქრებ მაგას. თვითონ გადაწყვეტავს რთულია თუ არა. არა რთულია კი ძალიან რთულია დავაი. თემო საოცარი იყო ხო მაგარი რა, მაგარი. როგორ იყო? საოცარი მეგობრებო, დააგულეთ თუ მოგეწონათ ჩემი თამაში. და თემური თამაშე დაწერეთ ჰეშტეგად. ემას ბავშვი ხმითაც მომღერა მაინც ვერ მივხვდებოდი და რა აზრი ყოდა ეგ ხმითი მღერა და ცოტა რაღაცები და გამოიფიქრე ამის კაი იყო ეს ღვინს აწევით რას ხო მიყო. ესე ხო უფრო ბიჭო ანუ ვინო მაგრამ მე აქ რა არა, კახურო აფხაზეთში საიდან ვარ, მივხვდებოდი? წამოვიდგინე კახეთში რო ყოფილიყო მივხვდებოდი წავიდა. აი მაგალითად წავიდა რა. მე ხვდები რომ კახეთში ძალიან კაი გადაცემა. მივარტყათ კი სულ დამიძახით. ორი შენ ძმობას ვისაუბრ მართლა მაგარი გადაცემაა ბიჭო. იცი რა ნაჭამი მივდივა პოლოსაზე უნდა ეთქვა იცი რა ნაჭამი მივდივა აბერ სალათი ვაფშე მომაწვა. არ მეჭამია ერთ სალათი მომაწვა. გამოგიცვალეს და ჭამეთ თავი. გამოგიცვალა მე მგონი მიცელი მაგითო რომ არ ჭამ შენ და პროსტა სვა. შენ რაღაც გაწუხებს ყივა, ჩვენ არ ვართ ფსიქოლოგები, უბრალოდ ექიმები ვართ რა. თავარი ექიმი. შემიცვალე ის მდგომარეობად ხო რა და რაღაცა ყივა რა, აი აქ. ხო არა ეგ გინდა რომ თქვა რომ ხო კაი რა გაწუხებს მივდივარ მაგრისკაზე მოიცა, მართლა მაინტერესებს. ნინი შემოუშვი. ნინი ხო შემდეგი ნინი? ხო მივდივარ მაგრისკაზე ბიჭებო გამარჯობათ გამარჯობა ჯიმა. ექიმები ვარ. თავარი ექიმი, შუალედად ექიმი, მცირე ექიმი. გისმენთ? მცირე ექიმი ია. ოდი აი ეს მცირე ექიმიდან დავიწყებ რა რას? ცოტა ისეთი ტკივილები მაქვს უცელში მუცელში ხო აი ადგილ სხვადასხვა ადგილებზე ტკივა და შიგნიდან თითქოს წიწკნის აი ესეთი ტკივილები მაქვს და ვერ გავიგე რა ხდება თქვენ კი მითხარით რომ ეხო გადაიღე მოიტანე და ეს ეხოს გასაგებია. სად არის რამდენი ხანი რაც გაწუხებთ? ფურცელი მინდა ტიმის ეხოს რამდენი ხანი გაწუხებთ? უკვე მე 4 გადაცემა კაი, ჯერ გივიკითხავს აუშვას მე დავუშვას. 4 თვია დაახლოებით 5 თვია არა მე მაქს საკითხზე ბევრი მაქვს უკვე ნაკითხი ბიჭებო როგორ მართლა შეიძლება თქვენ კითხოთ უკვე კარგი. რამე გაინტერესებს შენი აზრით გამოიწვია ეს სტრესმა ეს ყველაფერი? კი გასაგები, მე მაინტერესებს რა საკვებს მიერთმევ. ესე გამორჩეულად
არა, შენი საყვარელი საკვები კი არ მიკითხა, რა სჭამ. ხო, მაგას გამორჩეულად ვერ ვიტყვით ხო რა. ხან რას. კაი, მე კაი, მაშინ ფრთები გეოსება? არა. კარტოფილი შენ წვარი? კი. ბექუში. მე რო ვკითხე შეიძლება თემო. ბურგერი? ეგ არის. თომა გაიყვანე. დილო, всё, გადადეო რა. დააწინე მო. გადადე გადარჩენილია თქო შენ თუ თომა გაიყვანე გადარჩენილია. თომა გაიყვანე გადარჩენილია. ბიჭები მოიყვანეთ გადარჩენილი. ყველაფერია, აი. მოიყვანეთ შეიძლება გადარჩენილი. შეიძლება დღე გავიდეს და ერთხელ ჭამო ისიც ღამის პერიოდში რა. აცა გამეღვიძება. მდგომარეობიდან გამომდინარე, სიტუაციიდან გამომდინარე, რომ შეიძლება დღეში სამჯერად ჩვეულებრივად როგორც ნორმალურმა ადამიანმა შეიძლება გავსკდე იმდენი ჭამო კაცმა არის. დღეს გააჩნია. ანუ შეიძლება ერთ დღეს იმდენი ჭამო, რომ მეორე დღეს საღამოს ჭამო? არა, ნახე არასწორად გამიგეთ ბატონო ექიმო, ბექა ექიმო. შენ გაგზმაო 12 გოჯას ნერვოზი. всё. და დამთავრებული ამბავი. წარმატებები გივი. თომა დამთავრებული ამბავი. ეგრევე თქვარი. არის ნოდაო. სწრაფად გადის. ხოთაოღონ პიჭი შუაში ჩაგეთ რომ იქით არ გაყვეს და ხითთან არ ამევიდა. მე უნდა გაღადაო. რამე ცუძე გეფიქრება? სუცუძე ფიქრობ რა. ბიჭო არა ფსიქოლოგიური თემა. მოიცა. ერთი წამი. აი მაგალითად დღევანდელი ცხოვრებიდან გამომდინარე როგორ შეიძლება რომ კაი, კარგზე იფიქრო. მითხარი. ბაზარი არა. აი მითხარი. კარგი ცხოვრება მაქვს. მექიმო თქვენ გეფიქრებათ. ყველაფერი კარგად თქვენი კარგი. ყველაფერი კარგად ვიცი, რა გინდა ჩვენს ქვეყანაში. არა, ბიჭო, არა. ბედნიერი ამ ცხოვრებაში და ამ ქვეყანაში. არა, ხო, ყველაფერი კარგადაა. შოთა, ჩემი აზრით შენ გაკლია სიყვარული. ჩემი და თემოს სიყვარული გაკლია. გივისგან ბევრი გაქვს ძალიან და მაგაში გეთახმა. ხო რა და ამიტომ დამგვიწყდა. ჩემო ძმაო. ხო და თემოსო ძალიან უყვარხარ დარწმუნებული. კი ბატონო. შეიძლება ჩემსავით არ უყვარდე. არ ვიცი ვერ ვიტყვი, მაგრამ კაი კაცი ხარ და ხო, არაფერზე კარგი სანერვიულობა. მოდი სიყვარულს გაუმარჯოს სიყვარულს. სიყვარულს გაუმარჯოს, იმ სიყვარულს გაუმარჯოს, როცა ჩვენ სადმე ერთად ერთმანეთს შევხვდებით. დავინახავთ, გაგვიხარდება და ერთმანეთს ჩავეხუტებით, ამ სიყვარულს გაუმარჯოს რა. შოთა ყოველთვის იმაზე იფიქრე რომ ბევრი ადამიანს უყვარხარ. არა მარტო ოჯახის წევრებს, მაგაცას მეგობრებს. ამდენ ადამიანს არ იცნობ ის ვიც პატივს ცემს და უყვარხარ. შენ თორს მე ვერ წარმოვიდგენდი რომ ესე დაგაკლებოდა შენ ჩემი სიყვარული, მაგრამ მე აქ ვარ. შენ თუ ჩემი სიყვარული გაკდა, მე აქ არიან. მაგრამ უნდა იყოს კიდე ეს სამი გადაცემა მინიმუმი გეუბნები. ბეკა. შენ ჩემი ახალი ნახე ხერხემალზე. ოუშე მართლა მაგარად. მიდი გაიხადე ხერხემის ბოლოში. გაიხადე გოჩა. ვარ შენ გადაცემაში გვინდოდა რომ გაგეხადა და გეჩერდა. ისთან გავიხდით. ჩემთან გაიხადე შეჭი. მიდი მართლა ნახე. გავიხადე თომა. კიო, კაი, მაშინ მეგობრებო მომზადეთ გივი პაპაოს ახლა მართლა კაი. იმიტომ რომ გახდებდი თომას ყავს. თომა გიწვიდა, გაიხადო თუ დაჩაიცვა. მაშინ გაიხადე ხაბარა. აი იმ კამერას შავარავდო. მაინტერესს, მართლა. გივი პაპაოს ახალი დატო. სკანდალი. აუ რა კაი ზურგია. არა მართლა კაი დატო. ამეც ეკრეტინო. არა მართლა მაგარი დატო აქვს მეგობრებო, ქართული ელემენტებით. რითი? ქართული ელემენტებით ვაზი. ვაზი, ხის ყავსა, მაგრამ ეს დატო აღარ მართლა. მე არ მაქვს. ეკვავე. მე არ მაქვს, მაგრამ შეიძლება გამეკეთებინა ის რა არის ბოლოში? ხოხობი. ეს არის ხოხობია თბილისში? ხო, კი რო ვარდება ზუსტად ის პროცესი მაქვს დახატული მახაჭო. რო ვარდება ზუსტად მაგრამ ამაზე წერია, და დაწერეთ კომენტარებში ამდენი ბალით შეაფასეთ. იქ რა აწერია ვის ასომთავროა? საქართველოს. ვა, არა, მართლა საქართველო. არა, მართლა კაი და სხვა ხუცო რომელია? კაია. არა, მე დამეორე. რაღაცა მე ვფიქრობ რომ მე რაღაცა რა არ მომიხდება. ანუ შეიძლება კომპლექსი მაქვს, შეიძლება. არ და შეიძლება ხელი რომ მოვიხატო, მომიხდეს, მაგრამ რაღაცა ვერ წარმოვიდგინე. ბიჭო, როგორ ხენი? მითხარი აი ხელი რომ მომიხატო, მესის რა ეხა წარმოვიდგინე, ახალი ნახატი ვარ. წარმოვიდგინე რომ ვიხატავ ხელს და ჩემთან ჩავდივარ სოფელში და კაკო მამაჩემს ესე ვესალმები, მოხატული კაკო გამარჯობა, ჩემო კარგო და შენს კომპლექსი გაქვს. ბიჭო, არა, просто არ მომიხდება. ჩემი სტილი არა, რა ხან მამა რადგან ახსენე. კაკო ახსენე. რადგან რადგან კაკოს შეეხი და რადგან
რიდი გააქვს. აი, ეგ მეც მასე მეგონა, რომ მეც რო ჩავდივარ ეხლა სოფელში ბებია ჩემ ბაბუა ჩემ ჩვეულებრივად ხდებიან და ეს შევაპარე. და რო გაიღიმეს, მე წავიდა შლიგინი კაცო. ერთი დაიხატა და ცი მე მიდის და მიდის. ძალიან მალე მეგობრებო სერიალი იქნება. ახი ნახო? კი, ახი ნახო. შეგიძლიათ გამოვიძა. მე სხვა შორის მომოტივდა მეთქი 17 აპრილი არის ეხა ეს დღევანდელი დღე და საკაიფოდ გახურებულია უკვე ტახებაღო. ნახე შეკვეთაზეა. საინტერესო ადამიანები თამაშობენ და მგონია რომ საინტერესო სერიალიც იქნება. ასევე მოდი შევეხოთ. არა უკვე გასულია. ასევე შევეხოთ სუპერ მამიკოებს. მე მინდა გითხრათ რომ ძალიან კარგი საოჯახო ფილმია, უყურე, ვისი ამოვნე და მე მგონი კაი გამოხმაურებაც მოყვა და მაქვს ინფორმაცია რომ შეიძლება მე თუ უფრო კაი გამოხმაურებია მეუნაცელს გადაიღო. ხო, კარგად ვითამაშე. კარგად ითამაშე, შეასრულე ყველაფერი, მართლა კაი ფილმი იყო, მართლა ვამბობ. აუმოც. მე ყველაზე მეტად ჩემი თავი მომეწონა მაგ. აი, ბოლოსკენ არ გავდივარ? თომა პირდაპირ გეუნები. არა ჩე. ყველაზე მეტად ჩემი თავი მომეწონა სუპერმამიკოებს. საკაიფოდ დასალევია. მოიცა, ბოდიში გაწყვეტინე, მაგრამ ჩვენ განსხვავებული და ბიჭებს არა. ბიჭებიც განსხვავებული. აი, ამაში უნდა დაისხარ არა. არ დამილევია თუ რა? აი დაუსხი. არა ბიჭო მარტო არა, ეხა მე რა რომ მარტო. მე მაგიტო უნდა და მე მომივლის. სუდა მე მოვალ შენ მე მოგივი. რა? მე წამოვალ შენთან და მოგივი რა. მართლა? ჩაგეხუტება და გაგატყობს. არა, ესა განსხვავებული ხარ, აი, კაი ცოტა დავამატე. და თქვი შიო მიდი? ხელოვნებას გაუმარჯოს ჩვენში. გაუმარჯოს. ხელოვნებას გაუმარჯოს რა. აი რა ხელოვნურად. ხელოვნურად სკროლავს. ლეგენდა ვერც კი მოვსწოს სკროლ. და გაუმარჯოს ხელოვნებას მეგობრებო. ძალიან კარგი გადაცემა გამოგვივიდა მეგობრებო, ცოტა შევზახოთ. კარგი საუბრებიც გქონდა, კაც მიღმა კაციგნით აქეთ და ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, ბექას. მადლობა შეთქვენ, მადლობა გაასწრო. ჩვენთან ერთად იქებე, ჩვენთან ერთად ალეთ, ჩვენთან ერთად დათვერით და მადლობა რესტორან აფხაზეთს, რომელიც მდებარეობს კოსმონავტების 2 ნომერში და აღიაროთ რომ გემრიელი კერძებიც იყო და ვისი ამონე ძალიან გემრიელი კერძები იყო. მოკლედ, კარგად ვიქეიფეთ ბიჭებმა და მადლობა რომ აგვიტანეთ აი ესე. გენაცვალეთ. და ლაიქეთ ვიდეო. გაუმარჯოს.